Ცენტრალური მოძრაობის თბილისის მაჟორიტარი კანდიდატების არაოფიციალური სიამართველი გუნდის ის ერთ-ერთმა წევრმა მთავარი პროკურორის მოადგილემ დავით საყვარელიძემ თანამდებობა უკვე დატოვა. Მისი გათავისუფლების შესახებ ბრძანებას იუსტიციის მინისტრმა დღეს მოაწერა ხელი. Მაჟორიტარების გარცელებულ სიას ოფიციალურად ნაციონალები არადასტურებენ, თუმცა არც უარყოფენ. Თავარი პროკურორის პირველმა მოადგილემ დავით საყვარელიძემ თანამდებობა მაჟორიტარულ არჩევნებში მონაწილეობის გამო დატოვა. David Saporelze, იქნება მაჟორიტარული კანდიდატი, ადამიანს აქვს ხედვა, რომელიც ძალიან აქტიურად მონაწილეობდა რეფორმებში, ძალიან აქტიურად ჩაერჩი იყო ჩართული იმ სიახლეებში, რომელიც ქვეყანაში ტარდება და ბუნებრივი ისარი ადამიან, რომელიც ეს თავის გამოცდილება და თავის ხედვა სხვაგანაცნობ გამოიყენებს. Საპარლამენტო უმცირესობა დავით საყვარელიძეს ამ გადაწყვეტილებას უწონებს და მართველი გუნდის სხვა მაჟორიტარ კანდიდატებსაც იმავისკენ მოუწოდებს. ადამიანებმა მიბაძონ, გადადგნენ, დაიწყონ თავისუფალი, თანასწორი, კონკურენტული გარემო შექმნა. Სააგენტო ინტერპრეს ნიუსის ინფორმაციით ნაციონალურმა მოძრაობამ დედაქალაქში მაჟორიტარობის კანდიდატები უკვე შეარჩია. Კრწანისის რაიონი დავით საყვარელიძე, მთაწმინდა არჩილ გეგენავა, საბურთალო ანდრია ურუშაძე, ისანი გიორგი ვაშაძე, სამგორი მიხეილ მაჭავარიანი, დიდუბე გიორგი ბარამიძე, ჩუღურეთი ანდრო ალავიძე, გლდანი ნიკოლოს ხაჩირიშვილი, ნაძალადევი მერამ სავადაშვილი, ვაკე გიორგი კარბელაშვილი. Să am și să avem gada să vădile bază, reps, politicuri, partia, vizajele țării lobis, principii de gaun din ele. Naționalul Mozilla Obi 660, nahușem de cartul Oceneba și Picroben Rom, martorul Gundis, Mhridan Zilieri, practic, și Shekmi Sușe de Gom Steluba sa Aksad Gili. Șunul Bare, Aksquare, Bza Sahel, Sraion, Bis Mihedut, Matkola, Serti Sahel de Guaria, Mihal Saka, Șuli Kuiat, Tahola Adamia, Nimamasat, Hotina Merie, Tereba, Kamova, Mihal Saka, Șuli, Snihbit Amarčeleps. Vis da opilispirebs naționalebis Tbilisis candidatebs kartuli otsneba jerjerobit utsnobia. Bizina Ivanishuna Gushin Kutaishi mkholod Imeretis candidatebi daasakhela.